გამარჯობა ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს. მე ვარ ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. ამ დროიდან ჩვენს ერთგულ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, არა მარტო მათ, შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 557 88 55 88. ეს არის ყველაზე სახალხო გადაცემა ინტერაქტიული, რომელიც გამოკვეთილად და გამორჩეულად ეთმობათ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, ასე რომ თქვენი აზრი ყოველთვის საინტერესოა ჩვენთვის და საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელიც თვალს ადევნებს ტელერადიო კომპანია ობიექტივს. როგორია თქვენი შეფასება ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, ასეთი ზოგადი კითხვა გვექნება, თუმცა არაერთ საკითხს შევეხებით დღევანდელ ეთერში. პირველ რიგში კი მე მინდა ნინოობა მივულოცო ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. ბავშვებს კი, ბავშვთა საერთაშორისო დღე მივულოცო და რაც მთავარია, ზაფხულის შემოსვლას გილოცავთ და იმედია ეს ამინდების ჰაერის ტემპერატურაშიც გამოიხატება ზაფხულის პირველი დღეა და ეს ყველაფერი წარმატებას, სიხარულს და ამ ქვეყნის კეთილდღეობას გისურვებთ. ჩვენ როგორც სოციალურ თემებს, ასევე პოლიტიკურ მიმართულებებსაც შევეხებით, აი მაგალითად, რამდენიმე დღის წინ შევიტყვეთ, რომ გულბაათ რცხილაძე და აკავეს, თქვენ იცით, რომ ტელერადიო კომპანია ობიექტივი მრავალი წელია საზოგადოებრივი მაუწყებლის მოდელს ქმნის. ეს მოდელი სახელმწიფოს და საზოგადოებრივ მაუწყებელს უნდა შეექმნა, მაგრამ ეს არ გააკეთა. ობიექტივი ჟურნალისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ახალგაზრდული ჯგუფების წარმომადგენლებს, ექსპერტებს, პოლიტიკოსებსაც კი ყოველთვის უთმობს ამ ეთერს და გულბაათ რცხილაძე გახლდათ ერთ-ერთი ასეთი წამყვანი ჩვენს არხზე. ის თანამშრომელი ან ჩვენი წევრი არ გახლდათ, მაგრამ სრულებით მოულოდნელი იყო მისი დაკავება, ვინაიდან გულბაათ რცხილაძე არანაირ საჯარო თანამდებობას არ იკავებდა, შეუძლებელია მას რომ ჰქონოდა რაიმე საიდუმლო ინფორმაცია, რომელსაც გადასცემდა სხვა ქვეყანას. ან სხვა ქვეყნებს, ჯაშუშობას ედავებიან გულბაათ რცხილაძეს და ცოტა არ იყოს ბომბეიდან ლონდონამდე გვირაბის გაყვანის თემას მაგონებს პირადად მე ეს ყველაფერი. ამავდროულად გულბაათ რცხილაძე საჯარო პერსონა იყო, არასამთავრობო ორგანიზაციას ფლობდა, ბრიფინგებს მართავდა, კონფერენციებს, Facebook-ის მეშვეობით, სხვადასხვა პოსტებს წერდა და ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი სრულებით შეუსაბამოა ჯაშუშურ საქმიანობასთან, ხომ დამერწმუნებით, ჯაშუშები ყოველთვის შენიღბის მიზნით ცდილობენ, მაგალითად, ადგილობრივი მთავრობები აქონ და ლანძღონ ის ქვეყნები, რომლის აგენტებიც არიან და აქ პირიქით ხდებოდა გულბაათ რცხილაძე ამართლებდა რუსეთის პოლიტიკას და ძალიან აკრიტიკებდა ქართულ ოცნებას, რაც აგენტურ საქმიანობასთან სრულებით შეუსაბამო და ბუნდოვანია, ხომ ეს ფილმებიდანაც კი ვიცით თითოეულმა ჩვენგან, ასე რომ საკმაოდ არადამაჯერებელი და არაჯანსაღი ჩანს ეს ყველაფერი, მას წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს, თავად გულბაათ რცხილაძე არ აღიარებს ამ ბრალს და ამბობს, რომ საქართველოს პატრიოტია და თუ რამეს აკეთებდა ის ოდესმე, ყოველთვის მისი მიზანი იყო, რომ საქართველოსა და სხვა ქვეყანას შორის ურთიერთობა არ გაფუჭებულიყო, არ დამძიმებულიყო და რაღაცნაირად უკრაინის თუ სხვა ქვეყნების მსგავს ტრაგიკულ მოვლენებში არ ჩართულიყო საქართველო და ამისთვის მოქმედებდიო მე ადვოკატს უთხრა, როგორც დღეს განაცხადა ადვოკატმა ბრიფინგზე, უпростоრად სასამართლო პროცესის შემდეგ. კიდევ ერთი თემა მინდა შემოგთავაზოთ, ზარია იცდის მაყურებელი, მაგრამ ესეც მინდა გაცნობოთ, რომ სამთავრობო მედიამ დღეს მოამზადა და გუშინ სიუჟეტები, სადაც ნათქვამია, რომ კარგი მთავრობის ინდექსით მაღალი და საშუალო ქვეყნების სამეულშია თურმე საქართველო. სამთავრობო მედიამ ისიც დასძინა, რომ დღეს უკეთესად ვცხოვრობთ ჩვენ ვიდრე გუშინ და ეს ყველაფერი მუდმივად უმჯობესდება. აგრეთვე 1 ივნისიდან დღეიდან სოციალურ ქსელებში აზრის გამოხატვის მონიტორინგი სამსახური იწყებს მუშაობას სიძულვილის წინააღმდეგ ვიმოქმედებ თუ ასეთია დაპირება და თუ რეალურად სიძულვილის წინააღმდეგ და Facebook-ში არსებული უკონტროლობის წინააღმდეგ იმოქმედებენ, ეს ძალიან კარგი იქნება, რასაკვირველია, თუმცა ამან არ უნდა მიიღოს ცენზურის ხასიათი. ამ და სხვა თემებზე შეგიძლიათ თქვენი აზრი გამოთქვათ. ზარია უკვე ეთერში, გამარჯობა, გისმენთ.
ანუ გამარჯობა თილია. მოგესალმებით. მოგესალმებით. იცით ძალიან მე წინა როდესაც გავიგე რომ დაიჭირეს ორი ადამიანი, თუნდაც ბატონი გულბაძე მეორე პიროვნებად. იცით თუ ესე იგი გინდა ქვეყანასთან ურთიერთობა დაალაგო, რომ შენ დაიბრუნო ტერიტორიები, ივაჭრო, თუნდაც ევროპა იქნება თუ ამერიკა თუ რუსეთი რა, რუსეთი ჩვენი მეზობელია. ესე იგი არავინ ხმა არ უნდა ამოვიღოთ, არაფერი არ უნდა ვთქვათ, აბა ტერიტორიების დაბრუნებას როგორ აპირებს ეს ხელისუფლება. როგორ შეიძლება ეხლა ჯაშუში უწოდო, სადაყავს ქართველებს, კაცო, ისედაც ვილებით, ისედაც ცოტანივად, ამდენი დაჭერა. ესენი ხო ნარკომანები არ არიან და ნარკოტიკებს ხო არ ყიდიან და მკვლელები ხო არ არიან, არა შვილები ყავთ. თუნდაც ღარიბაშვილის დაჭერა, 4 შვილის მამა, მისი შვილები ეხლა როგორ სტრესში იზრდებიან, არა ყავს ქართველებს ეხლა ჩვენ ასეთი ვაჟკაცების დაკარგვის დრო და მას ესეთი ტერორი მათ შვილებზეც როგორ მოქმედებს და როგორი გაიზრდებიან ეხლა მათი შვილები, ხო? ბოხმის სამსე და ძალიან დანევროზებული ეყოლებათ და რაღაცნაირად იქნება გამოსცეს პრეზიდენტმა ან რაღაც გააკეთოს ისეთი რამე რომ მოხდეს ამ ადამიანების განთავისუფლება 15 წელი, 8 წელი, 10 წელი. კვლელებს აგლებენ ილია 7 და 8 წელს და მიზანმიმართულად რო კლავენ და მართლა ესენი კვლელები ხო არ არიან და ესე იგი თუ ამერიკასთან მიტყვით რომ გვინდა ურთიერთობა, მაშინ ამერიკის ჯაშუშები ყოფილვართ რა, ამერიკის ჯაშუშობა არ არის. ევროპასთან თუ გვინდა ურთიერთობა, მაშინ ევროპის ჯაშუშები ყოფილვართ. რა ხდება? სააკაშვილი აკეთებდა სხვათა შორის ასე და სააკაშვილმა ჟურნალისტები დაიჭირეს ჯაშუშები არიანო. სულ ყოილუბრალოდ ხო? სადაყავს ქართველებს დასაჭერი ხალხო ადამიანები, ეს კაცები ეთახოვანი ვაჟკაცები, ჩამწელი ვაჟკაცები და ვიხოცებით ქართველები და ახლა იმ ფაქტმა უნდა დააყას და ინსულტყა და გაანთავისუფლოს რა პრეზიდენტმა ამინისტია გამოსცეს, რაღაც გამოსცეს, კაცო, რა ვეტურება ამდენი დაჭერები, სააკაშვილი ნაციონალები ხო არ არიან ესენიც არა? ძალიან საწყენია ქართველები ისედაც ვილებით, ნახევარი ქართველი ვარ და ეს ახოვანი ვაჟკაცები, პატრიოტი ვაჟკაცები, მაშინ ყველა ჯაშუშები გამოვდივართ, ყველა. მადლობთ ქალბატონო საარესთვის, გასაგებია, როგორ აფასებთ ქვეყანაში არსებულ ვითარებას არაერთი მიმართულებით, ბევრი თემა გვაქვს, ეს არის დღეს ჩვენი შეკითხვა. გეთანხმებით ქალბატონო, რომ სააკაშვილის ხელისუფლების დროს დღე არ გავიდოდა ისე, რომ ჯაშუშობის, აგენტობის, რაღაც ტერაქტების, აღკვეთის და მსგავსი დადგმული ფაქტების შესახებ არ გაგვეგოდა. ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში 10 წლის განმავლობაში. თითქმის არაფერი მსგავსი არ ხდებოდა, არც მსმენია ჩვენ ასეთ ჯაშუშებზე და აგენტებზე თურმე, რომლებიც ძირს უთხრიან სახელმწიფოს და აი ახლა ბოლო წლებში უკვე ამათმაც იგივე დაიწყეს, რასაც სააკაშვილი აკეთებდა, რომ არ მეთანხმები, ჩემიანი არ ხარ, მე არ მიჭერ მხარს, ესე იგი აგენტი, ჯაშუში, მოღალატე და ან რუსეთუმე ხარ, ან ამერიკის აგენტი ხარ, ან deep state ხარ, ნუ აი ესეთი მიდგომებია სახეზე, რაც ძალიან სამწუხაროა, მინდა გითხრათ. ძალიან სამწუხარო რეალობაა ეს. ზარია კვლავ ეთერში, გისმენთ, გამარჯობა. დაიწყეთ, გისმენთ. კარგით, არ არის კავშირი, ტელევიზორს გამოურთეთ, ხმა უმორჩილესად გთხოვთ. ჩვენ დღეს გავიგეთ კიდევ ერთი მძიმე ინფორმაციის შესახებ, რომ ბოლნისში დედამ 7 წლის შვილი მოკლა და თვითმკვლელობას სცადა შემდეგ ამ დედამ. ასეთი ძიმე ინფორმაციები რომ არ ისმოდეს, ასეთი დღე თითქმის აღარ არის და ეს მუდმივი დაძაბულობა გასდევს ჩვენს ყოველდღიურობას სამწუხაროდ ფონად. ზარია კვლავ ეთერში, გისმენთ, გამარჯობა. ილია, გამარჯობა. მოგესალმებით. ეს ორი დღეა, ცნევლები თავისთავად მოდის, იცით რა არის, ახლა რომ ადამიანი სიმართლისათვის შეიძლება დაისაჯოს. შეიძლება ეს დღეს მაინტერესებს ეს რა ხდება ჩვენთან. იცით რა არის, ჩემო კარგო ილია, დღევანდელი დღე არის ბავშვა დაცვის დღე და ნინოობა რა თქმა უნდა ორივე დილოთავ ჩემო კარგოთ, ყველა ქართველს, ყველა კარგ ადამიანს, მე ყველას ულოცავ ამ დღეს. და ილია არ შეიძლება მე შენს მიმართ არ გამოვხატო ის პატივისცემა, რომელიც გამოხატეთ თქვენი აზრით. გულბათის მიმართ, გენაცვალე, ჩემო კარგო, ეს ილია არის ნამდვილად რა, ის ილია, რომელიც მე მიყვარს. ჩემო ილია, არ შეიძლება ადამიანმა არ იფიქროს დღევანდელ დღეზე, თუ კი მე სიმართლეს ვიტყვი, ესე იგი უნდა დავისაჯო, ხო? გულბათ ხილაძე ეს არის ვაჟკაცი,
ქართველი ვაჟკაცი, რომელსაც მართლა რომ შეუძლია გაიტანოს თავის ქვეყანა, ნახოს მისი სტრატეგიული მოკავშირის მოძებნოს და ყველაფერი ასეთი და არა გავს იმ დანარჩენებს, ვისაც შეეძლო შალვა მაღლაკელიძე ედიდებინა, ეხო ხოტბა შეესხა ის შალვა, რომელიც ფაშისტური გერმანიის მხარეს იდგა და ჩვენ ქართველებს ხოცავდა და აი ისინი ამაღლებულია და დღეს გულბაათ ცხილაძე, რომელიც მართლა ქართველი ვაჟკაცია, გმირობისა და ვაჟკაცობის სიმბოლო, აი დღეს დაპატიმრებულია და მე ვისურვებდი ჩემო კარგო რომ გონს მოეგოს ყველა, გონს მოეგოს და მიხვდნენ რომ ქვეყანა ხსნაშირდება, ქვეყანა ხსნის გარეშეა დარჩენილი და ჩვენ თუ ეს არ გავაკეთეთ, ეს არ შეიძლება. ჩემო გულბაათ, ჩემო კარგო, ვაჟკაცო ქართველო, პირველი ხარ უპირველესებს შორის, მე ამას ვეწყვილ მას და ერთი ჩემი ძლია გითხრა გენაცვალე ირანში მეორე მსოფლიო ომის დროს, ანუ სამამულო ომის დროს, ჩვენი ჯარი იყო განლაგებული. ამ დროს სტალინმა გიორგი სააკაძეც გადაიღო. დიახ, მაგრამ ამი ირანს არ გაუპროტესტებია ეს, იმიტომ რომ იყო ის ისტორიული სახის მოვლენა, ხო ის უბედურება, მაგრამ ირანი გვერდში ედგა საბჭოთა კავშირს და ის საფრთხის წინაშე დადგა ჩვენს გამო და არ შეიძლება ჩვენ ერთი ხელი დაყოლით ყველაფერი გავანადგუროთ. ჩემო კარგო ილია, ვაჟკაცოსა და გმირობის მცოდნე ყველა ადამიანს გაუმარჯოს. აი მაგით ვაჟკაცებზე დგას საქართველო, იცოდეთ ეს. დიდი მადლობა არისთვის ქალბატონო, რომელი ჯაშუში და რომელი აგენტი გულბაათ ცხილაძეა, რომ საიდუმლო ინფორმაციები სხვა ქვეყნისთვის გადაეცა. მით უმეტეს რა საიდუმლო ინფორმაციაზე წვდომა გულბაათ ცხილაძეს ჰქონდა. ადამიანი, რომელიც საჯაროდ საქმიანობდა, თავის აზრს წლების განმავლობაში ღიად ამბობდა, რასაც ფიქრობდა რუსეთზე თუ სხვა ნებისმიერ ქვეყანაზე. სტატიებს წერდა, გადაცემა მიჰყავდა, კონფერენციებს იწვევდა ადამიანი და თვალსაჩინოდ როგორც საჯარო ფიგურა ისე მოქმედებდა, არაფერი არ დაუმალავს, რაც ჩვენ ვიცით და რასაც ვხედავთ, ის ფარულ საქმიანობას როგორ ეწეოდა. მით უმეტეს როგორ ექნებოდა საიდუმლო ინფორმაცია, არც ერთ საჯარო სამსახურში ის არ მუშაობს და ხო, ნუ გეთანხმებით ქალბატონო, რომ ძნელი დასაჯერებელია ახლა ეს და დაუჯერებელიც კია. გულბაათ ცხილაძემ არ აღიარა ბრალი, მისმა ადვოკატმა დღეს თქვა, რომ გულბაათი ამბობს, რომ ის არის საქართველოს პატრიოტი, არასდროს საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ არ უმოქმედია და რასაც აკეთებდა და რასაც ამბობდა, ეს ყველაფერი მიმართული იყო მისი თქმით, რომ საქართველო არ ყოფილიყო უკრაინის მსგავს პროცესებში ჩართული და რაც სომხეთს შეიძლება შეემთხვას, ის არ მინდოდა, რომ საქართველოს მოსვლოდა და ამიტომ ვამბობდი ამ ყველაფერს და ვაკეთებდიო, ბრძანა გულბაათ ცხილაძემ. ჩვენ დღეს გვაქვს ზოგადი შეკითხვა ინტერაქტივში, როგორია თქვენი შეფასება ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკის მიმართულებით, აი დღეს გავიგეთ მაგალითად, რომ მაგალითად ელექტროენერგიის ღირებულება საქართველოში უფრო ძვირია, ვიდრე ეს არის ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში. ხორცი ერთ-ერთი ყველაზე ხელმიუწვდომელი პროდუქტია საქართველოში, ეს ექსპერტების კვლევის შედეგად დადგინდა. ხორცი არის ხელმიუწვდომელი პროდუქტი ერთ-ერთი ქვეყანაში. აი ეს ხომ ტრაგედია ბავშვთა საერთაშორისო დღეს. ყოველი მესამე ბავშვი არასრულფასოვნად იკვებება. რა მდგომარეობა გვაქვს აგრეთვე პოლიტიკაში თქვენი აზრით და როდესაც ამ ახალ ამბებს უყურებთ, აკვირდებით ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს, რა სათქმელი გიჩნდებათ. სამთავრობო მედიამ დღეს გითხრა, რომ უკეთ ვცხოვრობთ ახლა ვიდრე ადრე. ქვეყანა არის მსოფლიოს სამეულში თურმე ყველაზე კარგი მთავრობის ინდექსით, ამას სხვადასხვა ინდექსებს აქვეყნებენ ხოლმე და თურმე ასე მსოფლიოს სამეულში ვართ კარგი მთავრობის ყოლის კუთხით. ზარია ეთერში გისმენთ? მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, ბატონ გულბაათს სოლიდარობას ვუცხადებ. უკანონოდ არის დამატებებული ამ სიტყვისური მიხედვით. კიდევ ათაც სამართლო გახსნან ესენი ხალხს ვერ გააჩერებენ და აჩქარებენ თავი ატაკიდან წასვლას. რაც შეეხება ქვეყანაში არსებულ სიტუაციას, უპირველესად უარყოფითად ვაფასებ პირადად მე. დიახ. და შემოშლელებს ვეუბნები, რითი ვეღარ გაიგეთ, ასე უნდა იყოს, ისე უნდა იყოს. ვინ ახლა თქვენგანს ექსპერტები ხარ? თუ რამე შეგიძლია,
რომ დაგიძახებენ, გამოდი გამოეთრიე გარეთ, და დაამთავრე მაგის კაცო. რა ის არის ასე იყოს, ისე იყოს. ვისაც ყურს ასწავლეთ კაცო. ერთ მართლობი დიქტატურაა ქვეყანაში დამყარებული, ამას რაღაც უნდა ალაპარაკი. კამკარგავი ერთი კაცი ყველაფრისა. გორჩა და გათავდა. დიახ. მადლობა ზარისთვის. ხო, სააკაშვილის ხელისუფლების დროს მე დავწერე სტატია, რომ აგენტომანიით არის დაავადებული ხელისუფლება თქო და დღეს ესეთივე ნიშნებია სხვათა შორის. აგენტი ჯაშუში სახელმწიფოს ძირს უთხრიან ყველას მიმართ ეს ბრალდებაა და რაღაც ემოციური და აგრესიული ფონია. ასეთი იოლი არ უნდა იყოს ადამიანთან მიხვიდე და ჯაშუშობის და აგენტობის ბრალდება წაუყენო. და შემდეგ სასამართლოს ხდომები დახურო, გრიფით საიდუმლო დაადო და ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგოს, რისთვის ყავს ადამიანი დაკავებული. რა მტკიცებულებები გაქვს, უნდა იყოს ეს თვალსაჩინო. არ შეიძლება ასე იოლად ადამიანს ადანაშაულებდე აგენტობასა, ჯაშუშობასა და ღალატში. მთელი ცხოვრება რაც უშრომია ნებისმიერ მოქალაქეს შეიძლება ერთ დღეს მივიდნენ მოღალატეობა დააბრალონ და ხაზი გადაუსვან მის სიცოცხლეს და მოკლან ადამიანი. მკვლელობა არ არის ეს? ჩაკეტეს სასამართლოს ხდომები, დაფარულია ყველაფერი, დაბრალებულია უკვე, მიდი და იმართლეთ თავი, ვერც იმართლებ, იმიტომ რომ ხდომები დაკეტილია. რა მტკიცებულება აქვს გამოძიებას, არაფერს არ გეუბნებიან. ვამბობთ ბატონო, ჯაშუშია და მორჩა. ეს არის დღეს ხელისუფლების მიდგომა. და ასე არ უნდა ხდებოდეს აგენტობის და მოღალატეობის დაბრალება თუ რაღაც მტკიცებულება არ დაიდო მნიშვნელოვანი და არ დავიჯერეთ და სანდო არ იქნა ეს მტკიცებულება. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით ბატონო. რა მინდა გითხრათ ახლა კარგად ვიცით საქართველოში რა მდგომარეობა ამ ხელისუფლების შეში. უმრავლესობა უკმაყოფილოა. იმისათვის რომ მომავალში მოვიდეს ნამდვილი სახალხო ხელისუფლება ამისათვის საჭირო დააჭეროთ 2012 წლიდან დღევანდლამდე და დღემდე შედგება იქნება ივანიშვილის ტყუილები ის რომ ვინდოს 2012 წელს ბავშვები იყვნენ 4-5 წლის და მე 2020 წლიდან მე ეს გავაჟღერებ ვიდეო რგოლი გავუშვი სადაც ქართული ოცნების დაპირებები იყო გაიზარდნენ ისინი მათი მშობლები ან დედა ან მამა რომ უცხოეთში წასული და იმით არჩენს ოჯახს შვილებს ასწავლის და აწმებს და აჭმევს ამ ხელისუფლებას გონია რომ ჩვენ მივახცევთ ეს არაფერი არ მოუხდება რიგითი მოსახლეობა არსებობს უცხოეთში გასული ადამიან ახალგაზრდობიდან გამომგზავნილი ფინანსები 800,000 მარტო თვეში რომ შემოვიდეს 800,000 ევრო წარმოიდგინეთ რამხელა თანხა ოჯახებს შევაგზავნენ 100 500 ევრო ბინებს იშენებენ თბილისში სოფელში დაჭებს იშენებენ გიწებს ხიდულობენ ტრაქტორებს და სასოფლო სამომავლოებს ხიდულობენ აი ესე გაიმართა ეს ხალხი და რაიონის მოწოდებული ტყუილებით ეს გააჟღერეთ ბატონო ორი წელი დარჩა ხო აქ ჩანაოლე გააჟღერეთ აი 4-5 წლის ბავშვებმა დღეს რომ ქალიშვილები და ჭაბუკები არიან და მიცემის უფლახნის მიცემის უფლება ეთქვა გავიგეთ, მადლობა დიდი ზარისთვის. გასაგებია, სხვათა შორის მე რამდენიმე თვის წინ მქონდა გადაცემა ამ საკითხზე, ქართული ოცნება 2011-12 წლებში რა დაპირებებით მოვიდა ეს კოლაჟი შევთავაზეთ მაყურებელს და რადიო მსმენელს. კი ბატონო, მესმის, რასაც ამბობთ, ეს უნდა გაგრძელდეს ასეთი სტილით გადაცემები, ასეთი რჩევა იყო და მადლობა თქვენ ზარისთვის. 555-88-45-88. როგორია თქვენი შეფასება ქვეყანაში ბოლო დროს განვითარებულ სხვადასხვა პროცესებზე? ზოგადია შეკითხვა, თუმცა თემა არაერთი გვაქვს. მაგალითად დღეიდან სოციალურ ქსელში აზრის გამოხატვის მონიტორინგის სამსახური იწყებს მუშაობას შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ სამსახურს 10 თანამშრომელი ეყოლება მათი გაჟღერებული მოტივია რომ სიძულვილის ენის წინააღმდეგ დაიწყებენ მოქმედებას სოციალურ ქსელებში ანუ თუ ვიღაც აგრესიას ავლენს ადამიანს პირად და შეურაცხყოფას აყენებს პირადს ცენზურის კუთხით ვიცით რომ დიდი განუკითხაობა ამ სოციალურ ქსელებში ცენზურაში გულისხმობ არაკორექტულ გამონათქვამებს თორემ აზრის ცენზურაზე არ არის აქ ლაპარაკი და ეს არის ამ სააგენტოს მიზანი რომ დაიცვას ადამიანები პირადი შეურაცხყოფისგან მე ვფიქრობ რომ თუ ეს მართლა ასე მოხდება და რაღაც ზნეობას პირად
ცენზურას არ დაუწესებს მოკლედ ეს სააგენტო ადამიანებს, მაშინ კარგია რომ პირად შეურაცხყოფას თუ კი მიმართავენ ასეთი ადამიანები გამოავლინონ. ჩვენ წლებია ამაზე ვსაუბრობთ და ობიექტივმა არაერთი გადაცემა მოამზადა რომ რაღაც ჩარჩოები უნდა არსებობდეს. არ შეიძლება ადამიანს ცილი დასწამო შეურაცხყოფა მიაყენო სოციალური ქსელებით საჯაროდ და თუ ამას გააკეთებენ კარგია, მაგრამ ცენზურის სახე არ უნდა მიიღოს. ზარია გისმენთ? ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და დაიწყეთ გთხოვთ. გამოურთეთ ტელევიზორს ხმა ძალიან გთხოვთ და ხელახლა დაგვიკავშირდით 557-88-45-88 როგორია თქვენი შეფასება ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით სამთავრობო მედიამ დღეს გამოაქვეყნა გარკვეული ბუნდოვანი ინდექსი რომლის თანახმადაც მაღალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნების ათეულში საქართველო მესამე ადგილზეა თურმე. ზარია, გამარჯობა. და საქართველოს მთავრობა კარგი მთავრობაა და ამ ინდექსით არის მესამე ადგილზე თურმე. ზარია, დიახ. ალო. დაიწყეთ გთხოვთ და ტელევიზორს გამოურთეთ ხმა ბოლომდე. ილია, გამარჯობა ილია. გამარჯობა. მე განვიდოდა შენთან ცოტა ხმაური ლაპარაკი დამეწყო, მაგრამ საშველი არაა. დაიწყეთ კი ბატონო. ასე დავიწყებ მე საქართველოში. ძალიან ცუდად მოქმედებენ სოვიეტი ლიდერები. ესე იგი, რუსთაველში არ გეწყინონ, მუსორივით ყრია ქალი და კაცი. როგორ შეიძლება ასეთი მოქცევა არ შეიძლება. კინება, განსხვავება, როგორ შეიძლება დასაჭერია. ეხლა შემოგიწევ. და 12 ყოთია დასაჭერი კაცი. 59 კაცი. არ უნდა გადაასახო, არ უნდა გააჩეროებში. კინება ეს არ შეიძლება ლანძვა და თუ გინდა ხალხის და თუ უნდა რამე ამოუდგნენ გაძვა იგა კონტროლორ ყველაფერი ხალხისენ საშუალება ექიმებზე ამთიაგები ყური შაქარი შეავდაბრალე გონდა თავის თანზე იყო მაშინ როიქმებიან თავრობა თუ ვერ მოასრა ამდენი ვერ სისროგი ვერ გააკეთა მაშინ ესენ ამოუდგნენ და თუ გააკეთა სისროგი მაგრამ ამათ უნდა სკამი ასე გავიგე მე და სკამი არ შეიძლება დავალებო თავი ამ ლანძღვას დავალებო თავი ამ მაიმუნობას მოდი შევსიყვარდე და არ შეიძლება არავის არ ძალიან დასაჭერია ხან აგეთი ეხლა ეგერ აჩვენებ სამ ავამყო ვიღაცა ხალი გლეხი რაღაცა რა ბომში მოდი შევსიყვარდე ეს ამას მე წაიყვანდი დავაგიცებდი სახელი გვარი მამის სახელი შვილები ყველაფერს დავაგიცებდი ათალი არის თუ არა და იმ კაცის მიყვანა ჟურნალისტი იმ დავაჯერდი პირდაპირ არავით არის ამბოკატი მოვაშორებ და დავაჯერდი წყვილი არ შეიძლება დაბარაკოს ყველა წყვილი დაბარაკოს არ შეიძლება ყველა კანონში ასეა არა სიმართლე არაფერი არ ჯობი ნახოთ გავა ბატონო ჩემო ახლა მეც მაქვს შეკითხვა ახლა მეც მაქვს თქვენთან შეკითხვა თუ შეიძლება კეთილი სიმართლე უნდა ვთქვათ რა თქმა უნდა ყველამ თქვენ მოგწონთ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა გნებავთ პოლიტიკური გნებავთ სოციალური მიმართულებით ფასები არაბული ქალაქები ბავშვებს წამალს არ აძლევენ ეს ყველაფერი თქვენთვის სწორი და მიმზიდველია ეხლა ჯერჯერობით ჩემი გაგიბით ბატონო ილია ჯერჯერობით თავრობა ძალიან კარგად მეყვება საქმე. რას აკეთებს კარგს? იქნებ რამდენიმე კარგი დაგვისახელო. დემოკრატიის საქმეზე, მშვიდობაზე, ყველაფერზე და არ შეიძლება რა კიდევ რა არ შეიძლება? რა აქცია, რა შეიძლება? ეხლა მე დავიწყები ინგა ხო აი ჟურნალისტი ინგა ეგერ პირველი კარგით რა თქვენ ერთი წუთით თქვენი პენსია ყოფნით საარსებოდ თქვენი პენსია ყოფნით საარსებოდ თქვენი პენსია ყოფნით საარსებოდ არა ხო ეს კინო ხო აბა რითი ხართ კმაყოფილი რომელი დემოკრატია გვაქვს დღეს ამ ქვეყანაში შვილები ყავთ შვილები და შვილიშვილები ყავთ ერთი წუთით შვილები და შვილიშვილები ყავთ
შვილი რა მყავს, შვილი რა. მესმის. აი თქვენი შვილი ან შვილიშვილი რომ აქციაზე დადგეს და თქვას, არ მომწონს ეს ხელისუფლება. უნდა დავხრიტოთ და გადავასახლოთ როგორც თქვენ ამბობთ? არ დავაყენებდი. თქვენ ვინ გითხავთ, თქვენი შვილიშვილი საწავა და სად არა სრულწლოვანი? თქვენი გადასაწყვეტი არ არის ვინსაც წავა. თქვენ ვინ მოგცათ უფლება რომ სხვისი შვილები დახრიტოთ ან გადაასახლოთ ამ ქვეყნიდან? მარტო თქვენია ეს ქვეყანა. ვინ გახრი გასახრები ახლა აი ჯერჯერ ახლა ვინა გასახრები. გასახრები ახლა ჩამოგიწვია ხა ვინა მოსაუბრე. კარგით, დიდი მადლობა. არც კი ვიცი რა ვთქვა ამ ყველაფერზე. პენსია არ ყოფნით. ფასები არ მოგწონთ. და ამბობთ რომ ყველაფერი კარგად მიყავს ხელისუფლებას. დემოკრატია გვაქვსო ქვეყანაშიო. სად არის დემოკრატია? როდესაც თითქმის ყველა პარტია გამქრალია ხელისუფლების გარდა და ყველას რაღაცა გაუფუჭეს და გაანადგურეს და გააცამტურეს. ყველა კრიტიკულად განსხვავებული არხი, მათ შორის ობიექტივი, დახურვის ზღვარზეა, იმიტომ რომ ცმიერი მეთოდებით ფინანსურ პრობლემებს უქმნიან ოპოზიციურ ტელევიზიებს. ვინც რამე კრიტიკული თქვა ტროტუარზე დადგომისთვისაც კი ციხეში მიაქანებენ და თქვენ ამბობთ რომ კიდევ უნდა დავხრიტოთ ვიღაცები, რადგან აქციაზე გავიდნენ? არ ვიცი რა გითხრათ ამაზე, ძალიან მძიმე მოსასმენია. უდაოდ 5-5-7-88-55-88, როგორია თქვენი შეფასება ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით? მე ბევრი თემა გვაქვს და ამაზე გთხოვთ შეფასებას. თქვენი სათქმელი, თქვენი პოზიცია, როგორც ეკონომიკური და სოციალური მიმართულებით, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური კუთხით. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა. გვინწებულები მოგემრე რა. დიახ. ხო და ზუსტად აი ხა იმ მომენტში შემოვეცად ამ ყველაფერს, რა დროსაც ეს მოხუცი კაცი, კბილი ბებერი კაცი ლაპარაკობდა. აი ორი რაღაცას ვიტყვი რა შემოგემრე, ხო შეიძლება? კორექტულად თუ იტყვით, რა თქმა უნდა შეიძლება. კი, შემოგემრე, აზრია საუბარი, ჩემო დამიკო. ჩემო მშობელმა ამგზავრდა ზმაო, როგორც თქვენ და როგორც ყველა წესიერებაში კაცი ადამიანი ძილობიანა ზმაო, ჩვენთვის ძილობა ყოველთვის პირველი ადგილზე იყო ქართველისთვის, ხო ხდებით? მინდა რომ მივმართო აი იმ ადამიანს რა. აი, ჩემო ბაბუკაცო, ჩემო ძია პაპაკაცო, როგორც ეხლა წესში რო იყავით თქვენ. თქვენი აზრი გაქვს რაზეა საუბარი, მაგრამ ამ პიროვნების არ იყო ჯერ თქვენ ვინ მოგცათ იმის უფლება რომ ვიღაცა გამოხუტეთ და დახრეტოთ. თქვენ ვინ მოგცათ მაგის უფლება ჯერ ერთი აქედან დავიწყოთ. მე მეორეც ყველაზე თავარი რაც არის სავალდებულოა ყველამ ადამიანებო საკუთარ თავზე განიცადოთ ყველაფერი და საკუთარ თავზე სიმწარე მიიღოთ და სპილედად თქვენ შეგეხოთ რომ მე ადგილ და გაანძიოთ ბოდიში ერთი ადგილი და მე ყველა შეო ვიღაცის ხილით გაითვისოთ. სავალდებულოა ყველას რიჩნად ყველასთან სახში მოვიდნენ და პატატერო რომ მე მიხვდეთ რომ უნდა ადგილ და გააპროცესოთ რაღაცა სუდი უარყოფითი და რაღაცა უმხილსი თქვენი აზრი გაქვს შეხედულებით ვიღაცა მოვწოს, მაგრამ იმას ხო ანიშნავს რომ ვიღაცა დასახვრეტია, რატოა დასახვრეტი? რატო? თქვენ ოცნებას მისწრიხათ ვიღაცას ნაცემი მოწოს პირობითად, ვიღაცას ზედი გამოსოს. მაშინ იმას რატო არის და არ შეიძლება ძიაკაცო თქვენ ვიღაცაკაც მოგმართავთ თქვენ. არ შეაჩვენეთ ახვიტო და არ ხვდება ეგრე. სამ სახელმწიფო მოღალატებიან და ბარიგებით გაიმშვიდ ქვეყანა და იმას არ ხოცავენ და ახვიტავენ. თქვენ ვინ მოგცათ ივიწყდება რომ ვიღაც ახალგაზრდობა ჯანსაღ თაობას უნდა რომ რაღაცა შეცვალოს უკეთესი მომავალი ქვეყანაში აპროტესტებს რაღაცას თავის გულის ხილით, თავის ოჯახის, თავის პიროვნების, თავის ქვეყნის და თქვენ გამოდიხარ დახვიტოთ. დასახვრეტი ძალიან მეორეა, დახვიტეთ ისეთი კაცო რა ჩვენ ხალხი გარაგინათ. ეხლა მეორე ყველაზე მთავარი კიდე რაც არის რა. აი აუტაიც მაინც დამოუკიდებლობის დღეს ვიყავით გასული ოჯახთან ერთად ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი ღირსეული პიროვნებები, ჩვენი კარგი მოგალაძები, ჩვენი ქვეყნის მშვილები ვნახეთ. ჩვენი შვილებს წარყვანე ვანახეთ ჩვენი ღირსეული ჯარისკაცები, ჩვენი ქვეყნის სიამაყეები, გეტყვით? დიახ. ხო და უბრალოდ როგორ სიტუაცია იყო, აი ხა ის მოხუცი კაცი არის ლაპარაკობდა, რა თქვენ კაი სხვა დავთ, თქვენი პერსია ყოფილო. შვილგებიცები ჩემო დამიკო, დაახლოებით 100-დან 40-50% დადიოდა უცხოელი მოხუცი ადამიანი, ტურისტად ჩამოწული, გეტყვით? და ამ დროს გამოდის ეს მოხუცი პაპაკა იქაც რომ მე უკმაყოფილოა და 418 განა ხელბას და პენსია და იმის საშუალებაც არა თავის ქვეყანიდან გაუდგა 418 რა თავის შვილიშვილებს ამბები უყიდო და
ის მოხუცები უსწორები აქ ხარ პენსიები აქვს როგორც ცხოვრებას ან ჩამოვიდნენ ტურისტულად. დიახ, მართალია. აულე ჩვენი პენსიონერები და კი ბატონო. დაწესებულა. დიდი მადლობა, გავიგეთ. შემოგევლე. მადლობა თქვენს არისთვის, გასაგებია. კიდევ ერთი რამ თქვა ბატონმა, რომ სკამი უნდაო იმ ახალგაზრდებსო და ჯერ ერთი მე ვერ შევამჩნიე მათ მოთხოვნებში, რომ სკამის და თანამდებობის დაკავება უნდა იმას, ვინც აქციას მართავს. უნდა გამოვყოთ იქ ბევრი ჯანსაღი ახალგაზრდა დგას, ბევრი არაჯანსაღით შეიძლება იყოს, არ გამოვრიცხავ, მაგრამ კარგი და ცუდი ყველგან არის. და სკამი ქართულ ოცნებას არ უნდა 14 წელია რომ სკამზე შედან და კიდე ეწებებიან ამ სკამს და არ შორდებიან ამ სკამს და ყველას იჭერენ და ყველას ებრძვიან და ყველას ანადგურებენ, ვინც კრიტიკას გამოთქვამს და ოდნავ მაინც მათ სკამს საფრთხე თუ შეექმნება და მათ ფულს მაშინ ვერ რომ რეპრესიებზე არიან გადასული. ამას ნუ თუ ვერ ხედავთ. და იმას ხედავთ რომ წამალი ბავშვებსო ამ ლოზუნგით ხალხი რომ ქუჩაში გადის, აი ამაში პრობლემაა თურმე და ეს ხალხი დასახრეტი და გასასახლებელია. ზარია ეთერში გისმენთ, დაიწყეთ გთხოვთ. ილია, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმები ბათუმიდან. მოგესალმებით. მოკითხვა ჩვენ საყვარელ ბათუმს და აჭარას. მე თქმა უნდა, ილია ცოტა რაღაცას მეთქი აგე. კი ბატონო. პრობლემა დაგიდგა. ძალიან ცუდი დარია. ხაზები წაწევს ამ ჩამე, ნუ ტურა ხელი დარია. ხელი დაქორჩა სათამა. ომი ადახე ხალია. საქმეა საქმე შამია. ინდაურიანი გვარია. კარგით, გასაგებია, მადლობა. ლექსად გითხრა თავისი სათქმელი ბატონმა. ზარი იყო აჭარიდან, მოკითხვა კიდევ ერთხელ თქვენს ულამაზეს ქალაქს და რეგიონს. სამთავრობო მედიის თქმით, დღეს უკეთ ვცხოვრობთ ვიდრე გუშინ. კარგი მთავრობის ინდექსით კი მაღალი და საშუალო ქვეყნების სტატისტიკაში საქართველო სამეულშია მოხვედრილი. აი ასეთ წარმატებული და ბედნიერი ქვეყანა გვაქვს სამთავრობო მედიის თქმით. თქვენ როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? ამავდროულად კი ხორცი ერთ-ერთი ყველაზე ხელმიუწვდომელი პროდუქტი გახდა საქართველოში და ამას ექსპერტები უკვე ღიად ამბობენ. ზარია, გამარჯობა. თქვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. გისმენთ? აი მოხუცი კაცი გესაუბრებოდათ. დიახ. მოხუცი კაცი რო გესაუბრებოდა. კი ბატონო, გასაგებია. თქვენი აზრი რა არის ჩვენს თემებთან? ჩემი აზრი ის არის, რომ მე მაგკაცის აზრი და მის გამოვიტანე, რომ ჩვენ რა არცა გვაქვს პრობლემა. აი მაგაზე ერთსულოვნად ვიყოთ ყველა ოპოზიცია და ესა, მაგრამ ნუ დავაბრალეთ ამას ისეც რომ რაციც კარგი და უკეთებიათ, იმასაც უნდა დავუკარგავთ რა. და რომელი ერთი კარგით ვიტრაბახოთ უნდა? თქვენ როგორ ფიქრობთ პირადად? კი, მესმის, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი კარგი რა ხდება, რაზეც ყოველდღე მოხიბლული უნდა ვსაუბრობდეთ ტელეეთერიდან? არა, მე მაგას არ ვამბობ. დიახ, გისმენთ. მე მაგას არ ვამბობ, რომ ყოველდღე მოხიბლული. სწორია, პენსიები და ხალხზე რომ მისახედია, მაგაში ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ყველაფერი რო წყალს გავატანოთ, კარგის და ცუდიც, აი ეგ ცოტა აი იქნებ მაინც დაასახელოთ კარგი, რამდენიმე გთხოვთ რა, დიდი პატივისცემით. რამდენიმე კარგი დაასახელოთ რა, რაც გვაქვს დღეს, რა სიკეთეები გვაქვს. ნუ ახლა კიდე იტყვიან, რომ აი რატო ვეზარებით უკრაინას, მაგრამ ომის თემა. კიდევ ომის თემა ვთქვათ. ეს თავიდანვე ვთქვით ჩვენ რომ მადლობა ბატონო, ახლა აღარ არის აქტუალური, მაგრამ ეს არ გავატანოთ წყალს. სხვა კიდევ რა ხდება? კიდევ. ჩვენში გვერდში გიდგივარ ყოველთვის. მადლობთ ჩემო ბატონო, დიდი მადლობა თქვენს არისთვის. ყოველი მესამე ბავშვი არასრულფასოვნად იკვებება. ბავშვთა საერთაშორისო დღეა დღეს და კიდევ ერთხელ ულოცავ ბავშვებს თავიანთ დღეს, დიდი სიყვარულით, ყველას გვიყვართ ჩვენი ბავშვები. აგრეთვე პენსიონერების უდიდესი ნაწილი არასრულფასოვნად იკვებება, წამლებისთვის მათ ფული არ რჩებათ. ხორცი ერთ-ერთი ყველაზე ხელმიუწვდომელი პროდუქტი გახდა. ფასები და გადასახადები კვლავ იზრდება. დემოგრაფიის კუთხით საგანგაშო ვითარება გვაქვს და ქართველებისგან იცლება
ჩვენი ქვეყანა საგანგაშო მონაცემია, როდესაც ბავშვებს ვეხებით ჩვენ ბავშვების თემას 11000-მა ბავშვმა ერთ წელიწადში სკოლაში სწავლა შეწყვიტა. იმიტომ რომ მშობლებთან ერთად უცხოეთში წავიდა. 11000 ბავშვი წელიწადში. როდესაც კატასტროფაა დემოგრაფიული კუთხით და ამ ყველაფრის პარალელურად იქ არაბული ქალაქები, იქ საზღვრების გახსნა ინდოელებისთვის, ბანგლადეშელებისთვის, პაკისტანელებისთვის, არაბებისთვის, თურქებისთვის, დავიღალეთ უკვე ბოლოს და ბოლოს. რითი უნდა ვიყოთ მოხიბლული, რითი უნდა ვიყოთ ბედნიერი. მე ვერ ხვდები ამას და ვინც ხვდება, დიდი პატივისცემით ვთხოვ, დარეკოს და ღია ეთერში მიმახვედროს ამიხსნას, იქნება გადამარწმუნონ კიდევაც. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა კიდევ. მოგესალმებით. ეს საკითხი დავამატებ თუ შეიძლება თქვენს ნებაში. დიახ, მოკლედ გთხოვთ, მოკლედ. კი, ის შემოგევლებ, ბოდიში. თორსა დაგაცნოთ. ჩემს პირადად თავარი არის დემოგრაფიული პრობლემა. ჩვენი ერი და ბერი და ჩვენი სახელმწიფო რეალობა. ესმით. დიახ. თქვენ თუნცა იყოს დაირღვა ყველანაირი საზღვარი, ყოველგვარ უჯიშურს მისცეს მოქალაქეობით და გააოსეს ქვეყანა. და ყველაზე მთავარი ხა დემოგრაფიას რაც შეეხება რა. შულს ვიცავარ 39 წელი თმაო ვიბძვი იმისთვის რომ აი მართლა არ მინდა მინდა რომ ჩემს დალოჩი ქვეყანაში აგერ ორი შვილი მყავს მაო ერთი 5 წლის და მეორე 5 თვის ესმი და მინდა რომ აი აქ დავიბადე თმაო და აი აქ გავიზარდო და აქ ვიცხოვო და აქ აბარა რა თქმა უნდა ეს გვინდა ჩემ ქვეყანაში არ მინდა თმაო სხვაგან წასვლა შვილებს გებიტები 39 წელია ვითმე საკითხი სუბსიდირება ვინცეს გამოვიდნენ აქ ინიციატიվ ბანკებში ադიგი დაურეკე და ეს რაღაცას მეუბნებიან. სახელმწიფო სუბსიდირება მინდა მე ეს რამე ბავშვი ყავს ხო რა? დიახ. კი ბატონო, არ არის პრობლემაო. ხელფასი რამდენი გახდა? მუშაობ დისტრიბუციაში 1600 ლარი მაქვს ბავშვთა საგამოობით. ანუ 20 ვარ ან კურინგა ტაქსაო. ნუ თავი ბოლო 200 ვარი ხო 2000. მაგრამ უცნობო ჯახში რა უნდა შემოძამიყვა რა? ეს რაღაცას მეუბნება. მე კი დახვალება მჭირდება თქვენს რომ რაღაც 45 დოლარი ვინა განახილავს მე კი რა? რო შვილებს საკუთარი ბინა მაინც ხუნდეს. ვიდა ეს რაღაცას მეუბნება რა. 40000 დოლარიან ბინაზე უნდა კონდეს დაახლოებით 5000 ლარი შემოსავალი გესმით? და მე რო სახელმწიფო სუბსიდირება გექნებაო. შედარუცილი შვილო 5000 შემოსავალი მექნება რაღა ჯადაბად მინდა ბანკში ზედმეტად საოცარი პრობლემები ხო ეგრეა. და იქიდან სულზე მივედი 33 წელი აი სწორად გამიგეთ რა. სწორად გამიგეთ გეხვეწებით ხალხ ნუ აი თქვენი მოგმართა აბსოლუტურად ყველას. ვით შეძაუბარი მოისმინეთ. 39 წელია პატრიოტობას ვაწვევი და 39 წელი ჩემი ქვეყანა მიყვარს. საგვარი არ გადამიკვეთია იმის გამო რომ ყველა გარდის მეთქი. რეგიონები იწყება, სოფლები იწყება, ყველა საქართველოს და ვიღაცა ყოველ დაჩეს ქვეყანაში მეთქი. მაგრამ უკვე ის ყვაზე მივეძო წავიდე ამ განოცული ქვეყანიდან ამას გამო რომ ამას ვიღაცები ჩამოაწრიონ და არ წონდება და ქართული აქედან გააკონდა. არ მინდა წასვლა. საქართველოს და წასვლა არ მინდა ჩემ ქვეყანაში მინდა ცხოვრება. ჩემ ქვეყანაში მინდა შვილები აღუზარდო და ჩემ ქვეყანაში მინდა შევსო და ვამსახურო ჩემ ქვეყანაში ჩემი შვილები. გაიხარეთ, დიახ, მე მესმის თქვენი კარგად, ანალოგიურად მეც არ მსურს სხვა ქვეყანაში წასვლა და იქ ცხოვრება, თუმცა პირადად ჩემს მიმართაც იყო შემოთავაზებები, მაგრამ არ მიმიწევს გული და რა ვქნა. ვერც სხვას ვამტყუნებ, ვინც წავიდა ან მიდის. 14 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაში ეწებებიან ამ სკამს. ამ 14 წელიწადში რაც არ გაკეთდა, ვინმეს კიდევ თუ აქვს იმედი, რომ მომავალში რაღაც შეიცვლება უკეთესობისკენ, ეს უკვე ძალიან ყალბი წარმოდგენებია. არ მოგწონსო ის ოპოზიციაო, ის ნაწილი ოპოზიციისო, დავხრიტოთო, ეს ვქნათ, ის ვქნათო. არც მე მომწონს ჩერგოლეიშვილი, არც მე მომწონს ვაშაძე და გირჩი. ყოვლად მიუღებელი პერსონები არიან ჩემთვის. მაგრამ მაგათმა აქცია დანიშნეს და ხალხი გავიდა სხვათა შორის და აბა აქეთ ჩვენს ფლანგზე რა ხდება? კონსერვატიულ აი პატრიოტულ ფლანგზე აქეთ რა ხდება ჩვენკენ? დავნიშნეთ აქცია არაბული ქალაქების წინააღმდეგ? არ გამოვიდა ხალხი. ჩვენ არაფრის გაკეთება არ გვინდა და ამ დროს პოლიტიკური ფიგურები გახდნენ უკვე ვაშაძე, ჩერგოლეიშვილი და გირჩი და ერთ მშვენიერ დღეს ქართული ოცნება მაგათ გადააბარებს ისევ ძალაუფლებას ალბათ და მაგათ დაუბრუნებს. ჩვენ კი გვანადგურებენ და გვსპობენ. ჩვენი არხი მაგალითად დახურვის პირას არის. საბანკო ანგარიშის რეკვიზიტები გვაქვს გამოტანილი უკვე და 1 ლარი ჩარიცხეთ თქო, აი ამ თხოვნით მიუმართეთ, იმდენად საგანგაშო მდგომარეობაა მაყურებელს და რადიო მსმენელს. ჩვენი ფლანგი უმოქმედოა,
ლიდერებს არ გულისხმობ, თვითონ ხალხი. დავნიშნეთ ეს აქცია არ გამოდიხართ ბატონო. რა ვქნათ ჩვენ? არ გულისხმობ ახლა იმ გამონაკლის და გამორჩეულ პიროვნებებს. სხვებიც არიან ღირსეულები, მაგრამ არ გამოდიან, არ სურთ. არ სურთ. ზარია ეთერში გისმენთ. ალო, გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. ჩვენი საშველი არ იქნება ბატონო ილია, სანამ ყველაფერი ბიზნესს არ ჩამოერთმევა. ყველაფერი უნდა აკეთოს სახელმწიფომ. სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ხალხზე. ბიზნესი ხალხზე არ ზრუნავს. ამიტომ თქვენი ვალია ყველასი რომ გამოდიან ტელევიზიით თქვენ როგორი სახელმწიფო გინდათ და რო დაფიქსება ის გლეხია თუ მუშა რომ ესეთი სახელმწიფო გვინდაო ჯობიაო ყველა თქვენ მოგცეთ ხმალს ეს უნდა გააკეთოს როგორ სახელმწიფოს თავაზობს ხალხს დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის მე ხმას ვინ მომცემს და ვინ არა ეს აქ არაფერ შუაშია ჟურნალისტი ვარ არანაირი პოლიტიკური ამბიცია არ მაქვს მაგრამ ხვდები რასაც მიუთითებთ ეს საბჭოთა მოდელია ალბათ რომ გავაქროთ ხომ ბიზნესი მაგრამ დღევანდელი სისტემა რაც ეკონომიკური არსებობს საქართველოში ასეთივე სისტემა მსოფლიოს არაერთ ქვეყანაშია მრავალ ქვეყანაშია და იქ სახელმწიფოები ისეთ კანონებს იღებენ ისეთ რეგულაციებს იღებენ რომ ბიზნესი ისეთი თავგასული არ არის მსხვილ ბიზნესზე მაქვს საუბარი როგორც ჩვენთან და ამ კანონების მიღება ამ შეზღუდვების დაწესება არ უნდა ხელისუფლებას იმიტომ რომ ეს ბიზნესიც მათია ეს პარლამენტიც ეს თვითმმართველი ორგანოებიც მათია ყველაფერი მათია სასამართლოდ დაწყებული მედიით დამთავრებული და ვინც მათთან არ არის ყველა ზედმეტიაო და წადითო ნუ თუ ამისთვის ვიბრძოდით ჩვენ მაგალითად 2012 წლამდე როდესაც თავი გადავდეთ და სიცოცხლის რისკის ფასად მოვახერხეთ და გვემარცხებინა ის ხელისუფლება წინა. ახლა მოვიდა ეს ქართული ოცნება, მე 14 წელია არსად არ მიდის, რეპრესიული მდგომარეობაა, ეკონომიკაში საშინელებაა, თუმცა გვარწმუნებენ, რომ კარგი მთავრობის ინდექსით მსოფლიოში მესამე ადგილზე ვართ თურმე და სამთავრობო მედია გვარწმუნებს აგრეთვე, რომ დღეს უკეთესად ვცხოვრობთ, ვიდრე ადრე იყო ეს. ის მაინც თქვა რომ რაღაც 20-ულში ვართ კარგი მთავრობის ინდექსით ან 10-ულში 10-ულის ბოლოს არა მესამე ადგილას ვართო ცხოვრების დონის გაუმჯობესებითაც 5-ულში ვართ სადღაც რაღაც ბუნდოვან ინდექსებს აქვეყნებენ ზარია ეთერში გისმენთ დაიწყეთ თქვენ ეთერში ხართ გისმენთ გამარჯობა გამარჯობა ილია მოგესალმებით ჩემო ბატონო დაიწყეთ ილია ბატონო დიახ უბრალოდ ისეთი არის ესეთი ქართველი პაკისტანი მართალი ადამიანია ვინ ძილკაცი დაადავა თვითონ ისინი არიან აგენტები როდიში ბაბაციეს არ გეცნობ მადლობა რომ დარეკეთ და ბრძანეთ თქვენი სათქმელი გადაცემაში 557 88 55 88 როგორია თქვენი შეფასება ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით არაერთი მიმართულებით ზარია გისმენთ მოგესალმებით ბატონო მოგესალმებით გამარჯობა ქვეყანაში ფასების დაწესება თავიდან რო აღწევდა ექსპორტი და არ მოხდებოდა ეგ და არ მოხდა ფასების დაწესება ფასის დაწესება სწორედ ერთი ლაიო დაასრულება ამათ 30 ვარიანტ ხო ეს არის ფასის დაწესება და მე რომელიც დიფიკაცია იმათია და თურმე დაასრულა აი და მატარონი ის არის პოზიციაში ისე ბურა აი ხო ეს აქციები აქამდეც იყო დიახ რომელიც დიფიკაცია ქონდა ის ფაქტი არ გამოიყია და ეს აქედან გამომდინარე ბატონია არაფერი შეიძლება ქვეყანაში თუ ჩვენ არ ვეთქებთ რომ მილიარდები ფულები არ დაიხსნებოდეს ქვეყანაში ქვეყანაში დაყოლეს თავისი ბიუჯეტი და შემოსავლები და როცა ქვეყანაში არ იქნება კაპიტალისტური წყობა და სტალინური ეკონომიკაზე გადავა მე ეცემა ქვეყანა დიახ
მადლობა ქალბატონო თქვენს არისთვის, გასაგებია თქვენი მოსაზრება. 5-5-7-88-55-98. კარგი მთავრობის ინდექსით, მაღალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნების სამეულშია საქართველო აცხადებს სახელისუფლებო მედია. დღეს უკეთ ვცხოვრობთ, ვიდრე გუშინ ამბობენ ისინი, როგორ აფასებთ მათ ამ განცხადებას, დღეს აგრეთვე იწყება სოციალურ ქსელებში აზრის გამოხატვის მონიტორინგის სამსახურის მუშაობა შინაგან საქმეთა სამინისტროში 10 ადამიანი ემუშავებს მასში და მათი გაჟღერებული მიზნებია რომ სოციალურ ქსელებში სიძულვილის ენა გამოააშკარავონ და პასუხისმგებლობა დააკისრონ კონკრეტულ პიროვნებებს. აგრეთვე დღეს ბავშვთა საერთაშორისო დღეა და ბავშვებს ულოცავთ ამ დღეს, ნინოობას გილოცავთ თითოეულ მაყურებელს და რადიო მსმენელს და ზაფხულის პირველი დღეც არის და ვისურვოთ რომ ჰაერის ტემპერატურაც შესაბამისობაში მოვა ბოლოს და ბოლოს ზაფხულთან. ზარია ეთერში, გისმენთ როგორ აფასებთ ჩვენს დღევანდელ საკითხებს. გამარჯობა, დაიწყეთ საუბარი. გამარჯობა. ძალიან გადასარევი საქმეა. კარგია, კარგი ილია, გაგივარჯოთ, ერთმა გაგივარჯოს ილია. რაცმელია, ტაბახმელა, ამისა და დიღმის ველო. დადიო და დაფიქრობდე, ეს არ არის საქართველო. საქართველოს არისო ხალხი ხავდა თავს არის, ამის მოწმე არის დიდი შოთას ვერხის ხავს არის. არის კილიზების ხლართი არის, ავტო, მოტო, ველო. ოჯახებიც არის, მაგრამ ეს არ არის საქართველო. კარგით, მადლობა დიდი, მეორედ შემოხვედით ხო, მე მგონი ლექსა დაკაც სათქმელი. ხორცი ერთ-ერთი ყველაზე ხელმიუწვდომელი პროდუქტია საქართველოში დღესდღეობით, ალბათ ფასის გამო ბუნებრივია. თევზიც ძალიან გაძვირდა, ეს კი არა და ბოსტნეულის ფასი იმდენად ძვირია, რომ წინა წლებში ხორციც კი ამ ფასად იყიდებოდა, ახლა უკვე ხორცი საერთოდ ზოგ შემთხვევაში 40 ლარets კი ღირს და ამის ვიდეო არაერთხელ გამოქვეყნდა ინტერნეტში და ჩვენც ვაჩვენეთ მგონი. ზარია ეთერში, შეგიძლიათ დაიწყოთ, გისმენთ. გამარჯობა, დაიწყეთ საუბარი. ალო, ეთერში ხართ, გისმენთ. ბატონო, გასაგებია. დაიწყეთ თუ გასაგებია, ნუ ჩერდებით და გისმენთ. რა შეეხება ახლა ხალხის მდგომარეობას, მეგობრებო? დიახ. ახლა მეცნაცკენი ვარ ამ თავრობაზე, მაგრამ რამდენი თავრობაც იყო, ყველაზე უკეთესია მაინც შედარებით. ყველაზე უკეთესი. 14 წელი არ არის საკმარისი, ხომ უნდა ვიფიქროთ სხვის არჩევაზე წოდესმე. მესმის ბატონო, მაგრამ რა იქნებ უკეთესი ვიპოვოთ. მაინც და მაინც ჩერგოლეიშვილს კი ნუ მივცემთ ხმას. ფარხან მოურავს დავითს მივცეთ ირმაინაშვილს. მომისმინე. გამოჩნდეს ვინმე გელაცო. გამოჩენილი ბატონო, გამოჩენილია, მთავარია შევამჩნიოთ და დავინახოთ. და შანსი მივცეთ. იქნებ უფრო მწოდნე ხალხი გვყავს. ბოდიში შეგაწყვეტინეთ, განაგრძეთ. გასაგებია, მეცნაცკენი ვემეთქი, მე ნაკლები კი ბატონო. ხედავ, ვერ არის, შეიძლება ისო. აი დაინახეთ. გთხოვთ დაინახეთ. გახსენით თვალსაჩინო. ისინი ჯალათები მოგდები რაღაცა და არ მინდა ის ხალხი. დიახ. კი, რა თქმა უნდა, მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ზარისთვის, თვალსაჩინო უნდა გავხსნათ ბატონო. ყავს ქვეყანაში ძალიან ბევრი მწოდნე, დამსახურებული, კარგი წარსულის, გამოცდილი მქონე ხალხი. ვისაც შემჩნევა, დაფასება და წინ წამოწევა უნდა. ახლა ისიც უნდა დაინახოთ, რომ ასეთი დამსახურებული და ეროვნული ხალხი ყოველთვის განსაცდელში და პრობლემებშია. და ასე ვთქვათ, ვერ ქუხს მათი გამოსვლები, ანუ გულისხმობ იმას, რომ ყველა არხიდან თავს ვერ გამოდიან, იმიტომ რომ დაბლოკილია ეს ხალხი. ასეთ ხალხს ფინანსური პრობლემები აქვს, ასეთ ხალხს მრავალი დაბრკოლება აქვს. შეგნებულად ცდილობენ ხელისუფლებები, რომ ასეთი ხალხი წინ არ წამოვიდეს. იყოს სადღაც დამალულად, მიჩქმალულად უნდათ ასეთი მცდელობა აქვს, ბოლომდე არ გამოსდით, მაგრამ აქ ჩვენშიც არის ხომ საქმე. მარტო მთავრობებისკენ თითის შვერა არაფრის მომცემი არ არის. ამ მთავრობებს უკან უდგას ხალხი და ეს ხალხი ირჩევს მთავრობებს. კი, იქ ცოტათი გაყალბდება 10%-ით, 20%-ით, მილიონი მაქინაციაა, მაგრამ მთლიანობაში მაინც ხალხი დგას ყველაფრის უკან, რაც ქვეყანაში ხდება.
და ეს ხალხი თქვენ დიდი პატივისცემით გეუბნებით, სამართლიანები უნდა იყოთ და შანსი მისცეთ იმ ხალხს, ვინც იმსახურებს. სხვა შემთხვევაში არც თქვენი ცხოვრება შეიცვლება და არც ქვეყნის და არაფერი უკეთესობა არ იქნება. ნახვამდის დღეს ასრულებთ ილია ჩაჩიბაია უძღვებოდი ინტერაქტივს.